საქართველოში მედიის თავისუფლების კუთხით არსებულ მძიმე ვითარებას ადამიანის უფლებათა დამცველი საერთაშორისო ორგანიზაციები და ჟურნალისტთა ფედერაცია ეხმაურებიან. ევროსტრუქტურებში აკრედიტებულ საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენელთა აზრით, დემოკრატიის უმთავრესი პირობა წინა საარჩევნო პერიოდში მედია საშუალებებისთვის თანასწორი პირობების შექმნა. დაუშვებელია ოპოზიციურად განწყობილი გამოცემებისა და მაუწყებლობების შეზღუდვა, შევიწროება და აკრძალვა. საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენელთა განცხადებით, ისინი საქართველოში არსებულ ვითარებას თავისუფალი მედიის შევიწროების, ჟურნალისტების ცემისა და დაშინების ფაქტებს აკვირდებიან და შესაბამის დასკვნებს გააკეთებენ. After war in 2008. ჩვენ დავაფიქსირეთ, რომ საქართველოში მედიის თავისუფლების ხარისხი აგვისტოს ომის შემდეგ მნიშვნელოვნად შემცირდა, რაც ხადია ხელს უშლის გამოხატვის თავისუფლებას. წინასაარჩევნო პერიოდში კი ეს შეზღუდვა კიდევ უფრო მწვავედ იგრძნობა. პრინციპული მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ყველა მედია საშუალებას, როგორც სამთავრობო, ისე ოპოზიციურ მაუწყებლებს ჰქონდეთ ინფორმაციის გავრცელების შესაძლებლობა.